საღამო 7-ის თბილისის დროით ზუსტად 7 საათი ეთერში პოსტების მთავარი საინფორმაციო გამოშვება. მე ანა შორდიევა. გადაიქცევა თუ არა ევროკავშირი თანასწორ წევრთა გაერთიანებიდან დიდი სახელმწიფოების მართულ კავშირამდე და რა საფრთხეებს ქმნის კონსენსუსის პრინციპის გაუქმება პატარა სახელმწიფოებისთვის. საკითხზე დისკუსია არ წყდება. ევროგაერთიანება აქტიურად ლობირებს გადაწყვეტილებების კვალიფიციური უმრავლესობით მიღებას, რაც იმას ნიშნავს, რომ თანასწორობაზე დაფუძნებულ კავშირში გადაწყვეტილებებს დიდი სახელმწიფოები მიიღებენ, პატარა ქვეყნებს კი ვეტოს უფლება შეეზღუდებათ. გამოწვევის წინაშე დგანან ევროკავშირის წევრობის მსურველი ქვეყნებიც, რადგან დიდი ქვეყნების დიქტატის პირობებში მათ მხოლოდ ფორმალური წევრების როლი რჩებათ. სწორედ ამ ჭრილში განიხილავს სახელმწიფო გუნდი ევროკავშირში კონსენსუსის პრინციპის გაუქმების ინიციატივას და აცხადებს, რომ ვეტოს უფლების დაკარგვის გარდა პატარა სახელმწიფოები სუვერენიტეტის დაკარგვის საფრთხის წინაშეც დგანან. ქეთი მამრიკიშვილი გიამბობთ. დაარღვევს თუ არა ევროკავშირი თანასწორობის პრინციპს, გადაწყვეტილებების კონსენსუსით მიღების წესის გაუქმების გერმანული ინიციატივას უკვე 12 ქვეყანა შეუერთდა, თუმცა მაშინ, როდესაც დიდი სახელმწიფოები ახალი ქვეყნებისთვის ვეტოს შეზღუდვას განიხილავენ, კანდიდატი ქვეყნები არსებულ საფრთხეებზე ღიად ალაპარაკდნენ. ქართულ ოცნებაში ფიქრობენ, რომ თუ კი ინიციატივა განხორციელდება, ევროკავშირი თანასწორ წევრთა გაერთიანებიდან კონკრეტული აქტორების მიერ მართულ კავშირად გადაიქცევა. მართულ გუნდში ამბობენ, რომ ევროკავშირში გადაწყვეტილებების მიღების წესის შესაძლებლობა წევრი სახელმწიფოების სუვერენიტეტს შეზღუდავს. Ყოველად მიუღებელია, ვინაიდან თანასწორობაზე დგას ზოგადად ეს გაერთიანება და აწლეულების განმავლობაში ამით იყო ეს ყველაფერი საინტერესო. ახლა ისინი რასაც საუბრობენ, ნიშნავს, რომ ეს სუვერენიტეტი უნდა იყოს აბსოლუტურად შეზღუდული ახალი წევრებისთვის, ახალი წევრები უნდა შევიდნენ გაერთიანებაში, სადაც მათ ეკნებათ იგივე ვალდებულებების გაზიარების, ასე ვთქვათ, აუცილებლობა, ხოლო უფლებები არ უნდა ჰქონდეთ. ეს რა თქმა უნდა არის ძალიან უსამართლო, უთანასწორო დამოკიდებულება. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ისინი ამას გადახედავენ, ვინაიდან ძალიან ბევრი, ასე ვთქვათ, უკმაყოფილება წამოვიდა პატარა სახელმწიფოებისგან. ირღვევა თუ არა თანასწორობის პრინციპი და პატარა ქვეყნების უფლებები. ოპოზიციაში აცხადებენ, რომ ბერლინის ინიციატივას არ იცნობენ, თუმცა საკითხს კვლავ ხელისუფლების კრიტიკისთვის იყენებენ. ეს რაც ყაროსეკნობით არ ვიცი ნამდვილად, ხა ნებისმიერი მცდელობა ევროკავშირის წარმოჩენა საქართველოს მოქალაქეებისთვის ისე, რომ ევროკავშირი არის ამ ქვეყნის მთავარი მტერი, რასაც ამას აკეთებს ბატონი პაპუაშვილი, რომელიც არის ამ ქვეყნის ეროვნული ინტერესების ღალატი. სახელმწიფო გუნდში კი თვლიან, რომ გადაწყვეტილებების კვალიფიციური უმრავლესობით მიღებისა და ახალი წევრებისთვის ვეტოს უფლების შეზღუდვის მიღების შემთხვევაში ევროპულ ოჯახში გაწევრიანების მსურველებს მხოლოდ ფორმალური წევრების როლი რჩებათ. ქართულ ოცნებაში იმედს გამოთქვამენ, რომ ბრიუსელი საბოლოოდ ინიციატივას გადახედავს. უკვე ღიად მსჯელობენ ისინი და ამზადებენ ევროკავშირის შიგნით დიფერენციული მიდგომის, ასე ვთქვათ, პოლიტიკის დამკვიდრებას. საკითხის ესე დაყენება და თუ ეს საკითხი ამა თუ იმ ფორმით რეალიზდება, ნიშნავს იმას, რომ ჩვენ შინაარსობრივად სულ სხვა ევროკავშირთან გვექნება საქმე, ვიდრე იმასთან, რასთან დაკავშირებითაც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებასთან დაკავშირებით თავისი ნაბიჯები გადადგა აქამდე. წლების განმავლობაში ქვეყნები ჩიოდნენ, რომ ჩვენ სუვერენიტეტის შეზღუდვა ხდება ევრობიუროკრატია, რომელიც არავის არ აურჩევია, ესე იგი თავის ხელში იღებს ისეთ ძალაუფლებას, რომელიც არ შეიძლება წესით მათ ჰქონდეთ და ნელ-ნელა ზღუდავენ თავისი წევრი ქვეყნების სუვერენულ უფლებებს. მადლობა ღმერთს, რომ ჯერ ეს გადაწყვეტილება მიღებული არ არის და კიდევ გვაქვს იმედი, რომ აქ სრული კონსენსუსია საჭირო, რომ ის პატარა ქვეყნების წარმომადგენლები, რომლებმაც ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღონ, ამას შეეწინააღმდეგებიან. ერთიან ნეიტრალურ საქართველოში კი ამბობენ, რომ ევროკავშირი დემოკრატიული ძლიერი ეკონომიკის მქონე გლობალური მოთამაშის ნაცვლად განსხვავებული აზრის ჩამხშობი მილიტარისტული გაერთიანებად გადაიქცა. ამიტომ პარტიაში თვლიან, რომ აუცილებელია საერთაშორისო დღის წესრიგში საქართველოს მხრიდან ახალი დისკუსიის შეტანა ქვეყნის ნეიტრალიტეტთან დაკავშირებით. საქართველოს დღეს ჭირდება უკვე კონკრეტული ნაბიჯები, ჩვენ გვჭირდება, რომ გლობალურ დღის წესრიგში ახალი დისკურსი შევიტანოთ და ეს იქნება სწორედ განაცხადი საქართველოს ნეიტრალურ სტატუსთან დაკავშირებით, რადგან სწორედ ეს არის ყველაზე ოპტიმალური გზა, რომ ჩვენმა ქვეყანამ შეძლოს მშვიდობის შენარჩუნება, ეკონომიკური განვითარება, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და ტრადიციული ღირებულებებით ცხოვრების გაგრძელება, რაც თითოეული მათგანი შეუძლებელი იქნება ევროკავშირის
წევრობის პირობებში, ამიტომ ჩვენ გვჭირდება geo-exit-ი. არანაირი თქვა სახელმწიფოთა შორის თანასწორობა ამ ორგანიზაციაში დღეს არ არის. არის რამოდენიმე ეგრეთ წოდებული როგორც შეიძლება ითქვას ხელმძღვანელი და დანარჩენი ქვეყნები ფაქტიურად ხმების პოზიციაზე არიან, რომ ბატონყმობის რეალური განსახიერება 21 საუკუნეში და იმის გათვალისწინებით, რომ საქართველოს მთელი ისტორიის მანძილზე ყოველთვის იღვწოდა საკუთარი დამოუკიდებლობისთვის და სუვერენიტეტისთვის, მე ვფიქრობ, რომ არც ერთი ქართველისთვის ეს მისაღები არ არის და ის ილუზიები, ის წარმოდგენები, რომ ჩვენ თურმე სადღაც გველიან და მიგვიღებენ დამოუკიდებლობას, ეს კიდევ ერთხელ გახარწყლდა. ამით იკარგება ერთგვარი სუვერენიტეტისა და დამოუკიდებლობის პრინციპი და ჩვენ რეალურად აღმოჩნდებით უკვე იმ ლიდერის სახელმწიფოების კამნახისა და ზეგავლენის ქვეშ, რომლებიც პრობლემებთან გადაწყვეტილებას. ჩვენ დავკარგავთ რეალურ სუვერენიტეტს, ჩვენ აღარ გვექნება უფლება, რომ ჩვენ თვითონ აწარმოოთ. გნებავთ საგარეო პოლიტიკა, გნებავთ ეკონომიკური პოლიტიკა, დავამყუროთ ურთიერთობები, დამოუკიდებლად სხვადასხვა ქვეყნებთან, ვისაც ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს ურთიერთობები არაუცილებელი არის ქვეყნის ფუნქციონირებისათვის. აქედან გამომდინარე, ეს არის საკმაოდ სერიოზული საფრთხე. ევროკავშირში მოქმედი ერთსულოვნების პრინციპის გაუქმების ინიციატორი გერმანია. ბერლინში განმარტავენ, რომ გაფართოების შემდეგ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მისაღებად საკმარისი უნდა იყოს კვალიფიციური უმრავლესობა და არა ყველა წევრი ქვეყნის თანხმობარაც. უმეტესი კანდიდატი ქვეყნის წარმომადგენლებისთვის მიუღებელი და უსამართლოა. ეროვნული თაობა ახალი სახალხო მოძრაობა ოფიციალურად დაფუძნდა. ორგანიზაციის მიზანი ეროვნული სიწმინდეების დაცვა და მათ შეურაცხყოფაზე რეაგირება. რატომ დადგა დღის წესრიგში მსგავსი ტიპის მოძრაობის შექმნა დამფუძნებლები ბოლო პერიოდში არსებულ სახიფათო ტენდენციებზე საუბრობენ და აცხადებენ, რომ დაუშვებელია ტრადიციული ღირებულებების შეურაცხყოფის ნორმად ქცევა. სწორედ მსგავს ანტიეროვნულ კამპანიებს დაუპირისპირდება ახალგაზრდებით დაკომპლექტებული მოძრაობა, რაც მიუღებელი აღმოჩნდა ოპოზიციისთვის და მათი მხარდამჭერი ჯგუფებისთვის. ორგანიზაციის შექმნის დაანონსებიდანვე დამფუძნებლების წინააღმდეგ კოორდინირებული დისკრედიტაციის კამპანია მიმდინარეობს, თუმცა ეროვნულ თაობაში ხაზგასმით აცხადებენ, რომ მათზე წარმოებული თავდასხმები ეროვნული იდენტობის დაცვისთვის ბრძოლას ვერ შეაფერხებს. ანა შანიძე ამბობთ. დავარეგისტრირეთ ჩვენი ორგანიზაცია უკვე, რომელსაც ქვია ეროვნული თაობა. ახალი სახალხო მოძრაობა ოფიციალურად დაფუძნდა. შესაბამისი განაცხადი დამფუძნებლებმა იუსტიციის სახლში შეიტანეს. ეროვნული ღირებულებების სიწმინდეების დაცვა და მათ შეურაცხყოფაზე რეაგირება. ეროვნული თაობის წარმომადგენლები ორგანიზაციის შექმნის მთავარ მიზანზე საუბრობენ და ახალგაზრდებს მათ გუნდში გაწევრიანებისკენ მოუწოდებენ. ნებისმიერ ახალგაზრდას, ნებისმიერ ვაჟკაცს, ნებისმიერ ქალბატონს, რომელსაც უნდა რომ თავისი ქვეყნისთვის, თავისი ეკლესიისთვის, იდენტობისთვის, მართლმადიდებლობისთვის საუკეთესო და კარგი ნაბიჯი გადადგას, ჩვენი კარები და ჩვენი ორგანიზაცია ამ ადამიანებისთვის ღიაა და ძალიან მოხარულები ვიქნებით თუ ბევრი ახალგაზრდა შემოგვიერთდება. ეროვნული თაობის მიზანი არის ქვეყანაში დავიცვათ ჩვენ ახალგაზრდა თაობამ, ეროვნულმა თაობამ, ქართული ტრადიციები, ეკლესია, ისტორია, ჩვენი სიწმინდეები. ტრადიციის, ისტორიისა და სიწმინდეების დაცვის მიზნით შექმნილი ორგანიზაციის წინააღმდეგ კამპანია ოპოზიციურმა ჯგუფებმა მისი შექმნის დაანონსებისთანავე წამოიწყეს. ბრალდებები, აგრესია, დისკრედიტაცია და სიძულვილის ენა. კამპანიაში ჩართულებმა მოძრაობის წარმომადგენლებს შეურაცხყოფა მიაყენეს და არ მოერიდნენ მათი ოჯახის წევრების მიმართ თავდასხმებსაც. ნიკა გვარამიასგან გაისმა ასეთი ფრაზაც. ამრას გონით, როგორც წესი მორგში მიდიან, ციხეში კი არა. როგორც თავად ამბობენ, ოპოზიციონერის მუქარამ და მათ წინააღმდეგ წარმოებულმა კამპანიამ ეროვნული თაობის დამფუძნებლები დაარწმუნა, რომ სწორ გზაზე დგანან. სახალხო მოძრაობაში აღნიშნავენ, რომ ეროვნული ფასეულობების დაცვისთვის მათ ბრძოლას ვერანაირი ზეწოლა ვერ შეაჩერებს, თუმცა ხაზგასმით განმარტავენ, რომ მათი ბრძოლა კანონის ფარგლებში იქნება. ამ ყველაფრისთვის სიმართლე რო გითხრათ, ჩვენ მზად ვიყავით ამ ბინძური კამპანიისთვის, რასაც არა მარტო ქართულ ახალგაზრდებს, არამედ სრულიად საქართველოს ახვევენ ეს ადამიანები. პირველ რიგში მინდა შევეხო იმას, რომ ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ხელისუფლებაში იყვნენ და ესე ვთქვათ, ძალიან ცუდ რეჟიმს წარმოადგენდნენ, კონკრეტულად მინდა ვთქვა ნიკა გვარამიაზე, რომელიც მორგში წასვლით მემუქრება. ჩვეულია ეს ყველაფერი მათთვის, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ არ გვაშინებს პირიქით, мотиваციას გვაძლევს და ზუსტად ეს არის, რომ ნიკა გვარამიასნაირი ადამიანების სალანძღავები რო ხვდებით, ზუსტად ამიტომ ხვდებით და ხედავს ქართული ხალხი, რომ სწორ გზაზე ვართ. ეს ორგანიზაცია არ ემსახურება არანაირად ძალადობას,
პირიქით ჩვენ გვინდა რომ ქართველი ხალხი, ქართველი ახალგაზრდები გავერთიანდეთ ერთ აზრზე, ვიყოთ ერთ აზრზე, ეროვნულობა ჩვენთვის რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ღირებულია ჩვენი დედა ეკლესია დავიცვათ. ოპოზიცია ყველაფერ ღირებულზე, რაც ქართულია, რაც საქართველოს ინტერესებს ემსახურება და რაც ქართულ ეროვნულ ინტერესებს ემსახურება, ყველაფერზე ღიზიანდება. ნაციონალურ მოძრაობაში, რომელიც ეროვნული ღირებულებების დაცვის მიზნით შექმნილი ორგანიზაციის წინააღმდეგია, ფიქრობენ, რომ ქართულ სიწმინდეებს დაცვა არ სჭირდება. უფრო მეტიც, ანა წითლიძისთვის ნებისმიერი ხუმრობა გამოხატვის თავისუფლების ფარგლებში ჯდება. ერთი გაუგებარია, ვინ არის ქართველი შვილი, რომ სიწმინდეები დაიცვას ან რა ჭირს. ქართულ სიწმინდეებს დასაცავი ვერ შემაშინებენ და მით უმეტეს უკან ვერ დამხევენ და ვერ დახევენ ნაციონალური მოძრაობის ვერც ერთ წევს. ხუმრობა შესაძლებელია ყველაფერზე, აბსოლუტურად. და ეს არის გამოხატვის თავისუფლება. ოპოზიციის პოზიციამ სახელმწიფო გუნდი კიდევ ერთხელ დაარწმუნა, რომ ნებისმიერი ინიციატივა, რომელიც ეროვნული ფასეულობების დაცვას ემსახურება, მათი ოპონენტებისთვის მიუღებელია. რაზეც ეს ორგანიზაცია საუბრობს, რომ უნდა იყოს დაცული ჩვენი ქვეყნის იდენტობა, სიწმინდეები, გმირები, გამოჩენილი ქართველები, ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ძალიან სასიამოვნო მოსასმენი. ამ შემთხვევაში კითხვა მდგომარეობს შემდგომში, რითი უზრუნველყოფს ეს ორგანიზაცია ამ ყველაფერს. ეს არის მისასალმებელი მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ მოვისმენთ, რომ ისეთი ფორმით მოხდება ეს ყველაფერი, რომელიც კანონს არ არღვევს, არიან ის ადამიანები, ის ჭყალებში პოლიტიკოსები, რომლებიცაც მიზანი არის არასწორედ ამ ღირებულებების დაცვა, არამედ ამ ღირებულებებზე შეტევა და ნგრევა. აქედან გამომდინარე არის სწორედ მათი ასეთი გააფთრებული დამოკიდებულება ამ ორგანიზაციის მიმართ. ისინი ამბობენ, რომ ასეთი ტიპის ორგანიზაციის დაფუძნება არ შეიძლება. როგორ არ შეიძლება? საქართველოს კონსტიტუციით არის განსაზღვრული, რისი დაფუძნება შეიძლება და რისი დაფუძნება არ შეიძლება. მათ ის კი არ ადარდებთ იქ რა განაცხადა იმან. თვითონ ის, რომ საქართველოში შეიძლება ვინმე ჩვენი ეროვნული იდენტობა დაიცვას, ეს მათთვის არის საფრთხის შემცველი. სახალხო მოძრაობამ დაფუძნების შესახებ განცხადება გუშინ გააკეთა. ახალგაზრდები დაკომპლექტებული ეროვნული თაობა აცხადებს, რომ ამის აუცილებლობა დღის წესრიგში მას შემდეგ დადგა, რაც ტრადიციული ღირებულებების, სიწმინდეებისა და იდენტობის შეურაცხყოფის ფაქტები გახშირდა. კულტურის მინისტრმა თანამდებობა დატოვა მიზეზი ჯანმრთელობის მდგომარეობა, რის გამოც, როგორც თინათინ რუხაძე წერს, ვერ შეძლებს მინისტრის მოვალეობის ჯეროვნად შესრულებას. თინათინ რუხაძემ გადაწყვეტილება მთავრობის მეთაურთან კონსულტაციის შემდეგ მიიღო, ის მადლობას უხდის პრემიერს და მთავრობის წევრებს მხარდაჭერისთვის. პრემიერ-მინისტრთან კონსულტაციის შემდეგ მივიღე გადაწყვეტილება დავტოვო კულტურის მინისტრის თანამდებობა. ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე დამჭირდება მკურნალობის საგანგებო კურსის გავლა, რის გამოც ვერ შევძლებ მინისტრის მოვალეობის ჯეროვნად შესრულებას. კულტურა არის სფერო, რომელიც განსაკუთრებულ ზრუნვასა და ყურადღებას მოითხოვს. წუხ ვარ, რომ ჯანმრთელობის მდგომარეობა არ მაძლევს საშუალებას სათანადო ყურადღება დავუთმო იმ საქმეს, რომელიც ასე ძალიან მიყვარს და ჩემთვის ყველაზე ძვირფასია. მადლობა მინდა გადავუხადო პრემიერ-მინისტრს გამოცხადებული ნდობისთვის. მადლობა მთავრობის თითოეულ წევრს მხარდაჭერისა და თანადგომისთვის. მადლობას ვუხდი ყველას, ვინც მხარს უჭერდა ჩვენს წამოწყებებს. განსაკუთრებული მადლობა კულტურის სამინისტროს თითოეულ თანამშრომელს დაუღალავით შრომისა და ერთგული სამსახურისთვის. ვრჩებით თქვენს გულშემატკივრად და გისურვებთ წარმატებებს. სად გადის ზღვარი სიტყვის თავისუფლებასა და სიზუვილის ენის გამოყენებას შორის? სახელმწიფო გუნდი მიიჩნევს, რომ ეს ორი კატეგორიულად განსხვავებული ცნება ერთმანეთისგან მკაფიოდ უნდა გაიმიჯნოს. პოლიტიკური შეფასებების თემა შტატების საელჩოს განცხადება, რომელშიც შეშფოთებაა გამოხატული სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოსთან დაკავშირებით. საპარლამენტო უმრავლესობაში განმარტავენ, რომ ქართული კანონმდებლობა ადამიანების საჯარო შეურაცხყოფას კრძალავს, გამოხატვის თავისუფლებასა და სიძულვილის ენას შორის კი ზღვარი მათ შორის ევროპული სასამართლო პრაქტიკით გინდება. ქართული ოცნება ყურადღებას ამახვილებს იმ გარემოებაზე, რომ ევროპის არაერთ ქვეყანაში სიძულვილის ენის პრევენციისა და მასზე სამართლებრივი რეაგირების მექანიზმები საქართველოსთან შედარებით უფრო მკაცრია. საომე გობრენიძე ამბობთ. მე ბრმად ვარ დარწმუნებული, რომ საელჩოდან ვინც ეს განცხადება გააკეთა, იგი ამ საგანს კარგად არ იცნობს.
ან შეიძლება კითხვა იყო იმგვარად დასმული, რომ შეგნებულად შეცდომა შეიყვანეს. ასე პასუხობს მმართველი გუნდი რადიო თავისუფლების კითხვის საპასუხოდ ამერიკის საელჩოს მიერ გაჟღერებულ პოზიციას, სადაც დიპლომატიური წარმომადგენლობა შეშფოთებას გამოთქვამს საქართველოში სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლის სამმართველოსთან დაკავშირებით. რადიო თავისუფლების კითხვა საჯარო სივრცეში სხვების შეურაცხყოფის გამო დაკავებულ ვახო სანაიას შეეხებოდა, რაზეც საელჩომ აღნიშნა, რომ სიტყვის თავისუფლება ფუნდამენტური უფლებაა. სად გადის ზღვარი სიტყვის თავისუფლებასა და სიძულვილის ენის გამოყენებით ადამიანის დემორალიზების მცდელობებს შორის. სახელისუფლებო გუნდი მიიჩნევს, რომ ეს ორი კატეგორიულად განსხვავებული ცნება ერთმანეთისგან მკაფიოდ უნდა გაიმიჯნოს. სიტყვის თავისუფლებასა და შეურაცხყოფას შორის არსებობს ძალიან დიდი სხვაობა. ვის თუ არა ამერიკის საელჩოს მით უმეტეს ძალიან კარგად უნდა მოახსენებოდეს ამასთან დაკავშირებით და ნებისმიერი შემთხვევა, რომელიც იყო დაჯარიმებით ასე ვთქვათ, დასრულებული სასამართლოს მხრიდან აბსოლუტურად ყველგან იკვეთება, შემზარავი შეურაცხყოფა ერთი ადამიანის მხრიდან მეორე ადამიანზე საჯარო სივრცეში, რაც ყოველად მიუღებელია და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების დღევანდელი ადმინისტრაციისთვისაც ეს უნდა იყოს მიუღებელი. სიძულვილის ენა, გინება და შეურაცხყოფა სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებაში ჯდება ნაციონალური მოძრაობისთვის. მიუხედავად საერთაშორისო პრაქტიკისა, სააკაშვილის პარტიაში მიაჩნიათ, რომ საქართველოში საჯარო შეურაცხყოფას სამართლებრივი პასუხი არ უნდა გაეცეს. ძალიან ბუნებრივია შეფასება ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იმასთან დაკავშირებით, რაც ხდება ქვეყანაში. როდესაც ვახო სანაიას, მანამდე მისი ამაღლებელს და სხვებს აკავებენ გამოხატვის თავისუფლების გამო, საპარლამენტო უმრავლესობაში განმარტავენ, რომ ქართული კანონმდებლობა ადამიანების საჯარო შეურაცხყოფას გრძელობს. სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლება კი ქვეყანაში სრულად არის დაცული. ქართული ოცნება ყურადღებას ამახვილებს ევროპულ პრაქტიკაზეც, რომლის მიხედვითაც ევროპის არაერთ ქვეყანაში სიძულვილის ენის პრევენციისა და მასზე სამართლებრივი რეაგირების მექანიზმები საქართველოსთან შედარებით უფრო მკაცრია. ბილდსიტყვაობა, გინება და დემორალიზაცია სოციალურ ქსელებში არის ანალოგიური, ოღონდ გაცილებით უფრო დიდი მასშტაბის შეტევა ადამიანზე და საზოგადოებაზე. ამიტომ ამ ბილდსიტყვაობას არ შეიძლება რომ კონდეს გასაქანი. და რაც შეეხება იმას, რომ ვიღაცას ბილდსის სიტყვა და თავისუფალი სიტყვა ტოლობის ნიშანის დასმა უნდა ამ ორ შორის, ეს არის უბრალოდ ინტელექტუალური დეგრადაცია. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ ჩვენი ნოუ-ჰაუ არ არის სიძულვილის ენის წინააღმდეგ ბრძოლა. ევროპის ყველა ქვეყანა ებრძვის უკვე ამას და გაცილებით უფრო რთული ფორმები და გაცილებით უფრო რადიკალური ფორმები ვიდრე ჩვენთან არის. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩომ უნდა შეისწავლოს კარგად სასამართლოს გადაწყვეტილება და ის აღმოაჩენს, რომ იქ სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებასთან კი არ ქონდა საქმე, არამედ ქონდა სიძულვილის ენის გამოყენებასთან საქმე. როდესაც ონლაინ გამოქვეყნებული პოსტები შეურაცხყოფად დამცირებად და შევიწროვებად იქცევა, სამართლებრივი პასუხისმგებლობაც დგება. სად გადის ზღვარი გამოხატვის თავისუფლებასა და სხვისი ღირსების შელახვას შორის? ამ კითხვას პასუხი ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომაც გასცა და კონკრეტულ кейსზე 2026 წლის 7 ივლისის გადაწყვეტილებით დაადგინა, რომ სოციალურ სივრცეში განგრძობითი შეურაცხყოფა, დამცირება და ცილის წამება გამოხატვის თავისუფლებით არ არის დაცული, ხოლო კონკრეტულ შემთხვევაში პატიმრობაც დემოკრატიულ საზოგადოებაში პროპორციული ზომა. ფინანსური რესურსების მობილიზება და ყრილობისთვის მზადება ნაციონალურ მოძრაობაში. სააკაშვილის დაანონსებული რადიკალური რეფორმების ჩასატარებლად ოპოზიციური პარტია ფულს მხარდამჭერებს თხოვს. ყოველთვიური ფინანსური გადასახადის ვალდებულება ექნებათ პარტიის წევრებს რეფორმის ჩატარების შემდეგაც, რადგან სააკაშვილის ინიციატივით ნაციონალური მოძრაობის წევრობისა და გადაწყვეტილების პროცესში მონაწილეობის უფლების მისაღებად საწევრო შენატანები დადგინდება. მმართველი გუნდი ოპოზიციაში არსებულ მძიმე მდგომარეობაზე მიუთითებს, რაც საპარლამენტო უმრავლესობის შეფასებით მათი ოპონენტების ანტიეროვნული პოლიტიკით არის განპირობებული. ზოსო ელისაშვილი გიამბობთ. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრებსა და მხარდამჭერებს მოგმართავთ თხოვნით. მონაწილეობა მიიღოთ პარტიის ყრილობის ჩატარებისა და რეფორმირების ფინანსურ უზრუნველყოფაში. ნაციონალური მოძრაობა მეორე დღეა შემოწირულობებს აგროვებს. სააკაშვილის პარტია ყრილობისთვის ემზადება, სადაც მმართველობის ახალი ორგანო უნდა აირჩიონ, რომელიც დავალებებს სააკაშვილ ჟორჟოლიანის რეფორმების საბჭოს მხრიდან მიიღებს. 6 თვის შემდეგ კი შიდა პარტიული არჩევნები ჩაენიშნება. პროცესის სამზადისში ნაცმოძრაობა ფინანსურ დახმარებას მხარდამჭერებისგან ითხოვს. სააკაშვილის გუნდში ამბობენ, რომ აგრძელებენ რეფორმაზე მუშაობასაც, რომლის მიხედვითაც პარტიის წევრობაში მათ მხარდამჭერებს ფულის გადახდა მოუწევთ. მსხვილი შემწირველები ეგრეთ წოდებული სპონსორები კი როგორც თავად უწოდებენ, განსაკუთრებული პრივილეგიებით ისარგებლებენ.
ნაციონალურ მოძრაობაში რიცხავენ 5 ლარს, 10 ლარს, 20 ლარს. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ნაციონალური მოძრაობის პარტიის წევრებს, ამომრჩევლებს. იქნება ეს სადღაც შესვლა რომელიმე გაერთიანებაში, ან არ შესვლა, ან უნდა მიიღოს თუ არა ნაციონალურმა მოძრაობამ ესა თუ ის გადაწყვეტილება, ამაზე გადაწყვეტილებას მიიღებენ პარტიის წევრები. და მეორე კომპონენტი ეს უკავშირდებოდა ასევე პარტიის ფინანსურ დამოუკიდებლობას. ქართულ ოცნებაში უსვამენ ხაზს, რომ კოლექტიური ოპოზიცია, მათ შორის ნაციონალური მოძრაობა მძიმე მდგომარეობაშია, რაც მათი ანტისახელმწიფოებრივი და რადიკალური ნაბიჯების შედეგია. როგორც სახელმწიფო გუნდში განმარტავენ, კოლექტიურმა ნაცმოძრაობამ და მათმა პატრონებმა დესტრუქციის გზა აირჩიეს და არსებული მცირერიცხოვანი ამომრჩევლის მიერ გამოცხადებულ ნდობას პოლიტიკური პროცესების ბოიკოტით უპასუხეს. შედეგად კი ის მხარდაჭერას დაკარგეს, რაც აქამდე ჰქონდათ. ოპოზიციაში ისეთი მძიმე მდგომარეობაა, რომ ამაზე არ ვიცი, ბევრი საუბარით შეუძლებელი, იგივე იმ ალიანსზე, იგივე ნაცებში ფულიც აღარ გვაქვსო, ფული შეგვიგროვოთ, ანუ სამარცხვინოდ იქცევიან იქ, ანუ ჟორჟოლიანის არჩევას აპირებენ, არ ვიცი, დაღუპულები არიან. ნაციონალური მოძრაობა არის სრული კრიზისი და დემორალიზაციის პირობებში. ეს არის მათი ანტიქართული, ანტისახელმწიფოებრივი პოლიტიკის შედეგი. ის, რაც დღევანდელ ოპოზიციას სჭირს და ხდება, ეს არის მათი და მათი პატრონების დამსახურება. ეს არის არა პოზიტიური გზავნილი, როგორც შეიძლება ნორმალურ ვითარებაში ყოფილიყო, რომ პარტიამ თავის ხარდაჭერებს მოუწოდოს ამა თუ იმ აქტივობისაკენ თუ ფინანსური, ასე თქვა, დონაციისაკენ. ეს არის სწორედ აი ამ მავნე დამანგრეველი პოლიტიკის შედეგად დარჩენილი პოლიტიკური ორგანიზაციის საცუწარკვეთილი გამოძახილი. მიხეილ სააკაშვილის გუნდის ადგილს პოლიტიკურ ველზე ვერ ხედავენ ერთიან ნეიტრალურ საქართველოში. პარტიაში უსვამენ ხაზს, რომ კოლექტიური ნაცმოძრაობის წარმომადგენლების მხრიდან საზოგადოებამ არაერთი დანაშაული იხილა. შესაბამისად, მოსახლეობა რადიკალური პარტიების აკრძალვასთან დაკავშირებით საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ელოდება. ქართული საზოგადოება ელოდება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის საფუძველზეც ეს დანაშაულებრივი ორგანიზაცია უნდა აიკრძალოს ქართული პოლიტიკური სივრციდან. შესაბამისად, ეს არის ერთადერთი მომავალი, რაც ელის კოლექტიურ ნაციონალურ მოძრაობას. მათი კოლექტიური სახე, რა თქმა უნდა, არის ის უმძიმესი დანაშაულები, რაც ჩადენილია როგორც ხელისუფლების პირობებში, ასევე 13 წელია ისინი მუდმივად ჩადიან დანაშაულს საქართველოს წინააღმდეგ უკვე ოპოზიციიდან. ნაციონალურ მოძრაობაში ყრილობის ზუსტ თარიღს ვერ ასახელებენ. სავარაუდოდ პარტიული შეკრება მას შემდეგ მოხდება, რაც შესაბამისი თანხების მობილიზებას მხარდამჭერებისგან შეძლებენ. მასშტაბური სპეცოპერაცია თბილისსა და რეგიონებში დაკავებულია ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 27 პირი. ბრალი წარადგინა კიდევ 6 პირს, მათ შორის ერთი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდია. ფარგლის საგამოძიებო მოქმედებების შედეგად გინდება, რომ ბრალდებულები მოქალაქეებს შორის არსებული ფინანსური დავების მოგვარებაში მონაწილეობდნენ და ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებს აწყობდნენ. საქმეში ფიგურირებს საზღვარგარეთ მყოფი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი მამუკა ჩხაბერიძე. გამოძიების მასალებში დევს დანაშაულის სამსახველი ფარული აუდიო ჩანაწერები. დეტალებით ლევან წუწუნავა. ცენტრალური კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა საქართველოს გენერალურ პროკურატურასთან ერთად გასული 24 საათის განმავლობაში ეგრეთ წოდებული ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 27 პირი დააკავეს. შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა კატეგორიის დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას აქტიურად აგრძელებს. ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია ორგანიზებულ დანაშაულთან, მათ შორის ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან დაკავშირებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა. გარდა ზემოაღნიშნული 27 დაკავებულისა, მოცემულ სისხლის სამართლის საქმეზე ბრალი კიდევ 6 პირს წარედგინა. ნაწილს პენიტენციურ დაწესებულებაში, ნაწილს კი დაუსწრებლად. მათ შორის ერთი საზღვარგარეთ მყოფი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდია. ფარული საგამოძიებო მოქმედების შედეგად დგინდება, რომ ბრალდებულები მითითებებს საზღვარგარეთ მყოფი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდის მამუკა ჩხაბერიძისგან იღებდნენ და მისი დავალებების შესაბამისად მოქმედებდნენ. შენი ნათქვამი თუ არ გეითვალისწინა, შევსასო თუ არ გევიტანო ვიომებო, მეო. დარეკენ ბიჭებმა, გეიგე და იგენი არიანო, უფროსი ძმებიო, საქმის ყურშიო. ეთყობა დაგირეკავენ შენ. ეს ფარული ჩანაწერი საქმის ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულებაა. გამოძიებით დგინდება, რომ ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი პირები ერთმანეთს სისტემატიურად უკავშირდებოდნენ და ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევას აორგანიზებდნენ. ასევე დადგინდა, რომ ბრალდებულები მხარებს შორის ფინანსურ დავებს განიხილავდნენ, რა დროსაც ერთ-ერთ მხარეს მეორის, ასევე თავიანთ სასარგებლოდ თანხის გადახდას აკისრებდნენ. კონკრეტული ვადების დარღვევის შემთხვევაში კი ფიზიკური ანგარიშწორებით და სიცოცხლის მოსპობით ემუქრებოდნენ.
დედა, რა გაგაიას. მოდარიასაც დედა. იწევო მაგი ახთა. რა ის კაი ბიჭია მე მაგის დედა. მაგედა იცოდე შენი ადგილიო, უცხარი და თავი დახარა. პოლიციამ ბრალდებულების პირადი დასაცხოვრებელი სახლების ჩხრეკის შედეგად ნივთმტკიცება დამოიღო კომპიუტერული ტექნიკა და მობილური ტელეფონები, რომელთა საშუალებითაც ისინი ერთმანეთს და საზღვარგარეთ მყოფ ეგრეთ წოდებულ კანონიერ ქურდს უკავშირდებოდნენ. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად პოლიციის მიერ ასევე ამოღებული იქნა სხვადასხვა სახის ცეცხლსასროლი იარაღები და საბრძოლო მასალა. გამოძიება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 223 პრიმა, 223 ტერცია, 223 კვარტა და 226 მუხლებით მიმდინარეობს, რაც 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურამ კანონიერი ქურდობის, ქურდული სამყაროს წევრობის, ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერის და კანონიერი ქურდისთვის მიმართვის ფაქტებზე 33 პირს ბრალდება ოფიციალურად წარუდგინა. უწყება ბრალდებულებისთვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შუამდგომლობით სასამართლოს კანონით დადგენილ ვადაში მიმართავს. ქურდული სამყაროს წევრები ქურდული სამყაროს საქმიანობის მხარდაჭერაში ბრალდებულ პირებთან ერთად სისტემატური ქურდული გარჩევების, დაშინების, საკუთარი კრიმინალური გავლენისა და სხვა უკანონო ქმედებების გამოყენებით აქტიურად მონაწილეობდნენ ქურდული სამყაროს მართვასა და ორგანიზებაში. უკანონო ქურდული გარჩევების შედეგად მიღებული გადაწყვეტილებები მიმართული იყო ბრალდებულების ძალაუფლებისა და კრიმინალური გავლენების გამტკიცების, სარგებლის და უპირატესობის მიღებისაკენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მიმდინარე წელს ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ჩატარებულმა საპოლიციო ღონისძიებებმა მნიშვნელოვანი შედეგი გამოიღო. პირველი იანვრიდან დღემდე სამართალდამცველების მიერ დაკავებული და სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემულია ეგრეთ წოდებულ ქურდულ სამყაროსთან კავშირში მყოფი 353 პირი, მათ შორის 8 ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდია. ჰეპატიტთან ბრძოლის საერთაშორისო დღეს საქართველოს 11 წლის შედეგებს აჯამებს, განსაკუთრებული აქცენტი C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამაზე კეთდება, რომლის ფარგლებშიც 2015 წლიდან დღემდე 94,410 ადამიანი ჩაერთო. სახელმწიფოს დახმარებით დაავადება 99%-მა დაამარცხა. ამასთან საქართველოს ვირუსული ჰეპატიტების ელიმინაციის საერთაშორისო ვალიდაციის პროცესის ახალ ეტაპზე გადავიდა, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყანა ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ბედა C ჰეპატიტების ელიმინაციის მიმართულებით წაული პროგრესის საერთაშორისო აღიარებისთვის ემზადება. მარიამ რადიანი გიამბობთ. 9 მილიონამდე სკრინინგი, გამოკვლეული 3 მილიონზე მეტი პირი, მკურნალობაში ჩართული 95,000-მდე პაციენტი და განკურნების თითქმის 100%-იანი მაჩვენებელი. ჰეპატიტების მსოფლიო დღესთან დაკავშირებით საქართველოს დაავადებასთან ბრძოლის წარმატებულ შედეგებს აჯამებს. ჯანდაცვის მინისტრმა სამედიცინო საზოგადოების წარმომადგენლებთან ერთად C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის მოქმედების 11 წელი შეაჯამა. ღონისძიებაზე სიტყვით გამოსვლისას მიხეილ სარჯოლაძემ აღნიშნა, რომ საქართველოს ერთ-ერთი პირველი ქვეყანაა, რომელმაც C ჰეპატიტის ელიმინაცია ეროვნულ პრიორიტეტად აქცია და ამ მიმართულებით მნიშვნელოვან პროგრესს მიაღწია. დიაგნოსტირებასა და მკურნალობას პროგრამის ფარგლებში სახელმწიფო სრულად აფინანსებს. 2 წლის წინ ამოქმედდა B ჰეპატიტის მართვის პროგრამაც, რომლის გაუმჯობესებაზეც ქართველი მედიკოსები კვლავაც აქტიურად მუშაობენ. საქართველოში უკვე 10 წელიწადზე მეტია C ჰეპატიტის ელიმინაციის სახელმწიფო პროგრამა მუშაობს და მინდა ვთქვა, რომ ეს არის უპრეცედენტოდ დადებითი შედეგის მქონე პროგრამა. ფაქტიურად საქართველო არის სამაგალითო ამ მიმართულებით მსოფლიოში. თუ მას აღმოაჩნდება რომელიმე დაავადება, ან B ან C ჰეპატიტი, უფასოდ ყოველგვარი სიძნელის გარეშე არავითარი პრობლემა არ არის რა. медикаменти მიეცემა უფასოდ, კვლევები უტარდება უფასოდ. ვთვლი რომ ჰეპატიტის მკურნალობის პროგრამის ფარგლებშიც ისეთივე მიღწევები გვექნება, როგორც ჰეპატიტის დარგში. ვიყავით საკმაოდ ძირმე პაციენტები და ერთ-ერთი პირველები, ვინც ჩავერთეთ ამ პროგრამაში. და ამ განკურნების დღიდან და ჩართვის დღიდან ამ მკურნალობაში პროგრამასთან ერთად თანამშრომლობ. წარმატებული პროგრამის კვალდაკვალ საქართველოს მიღწეული პროგრესის ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ საერთაშორისო აღიარებისთვის ემზადება. სწორედ ამ საკითხთან დაკავშირებით ჯანდაცვის მინისტრის ხელმძღვანელობით ვირუსული ჰეპატიტების ელიმინაციის ვალიდაციის ეროვნული საბჭოს პირველი სხდომა გაიმართა. მიმდინარე წელს საქართველოს საერთაშორისო ასპარეზზე 2 მიმართულებით C ჰეპატიტის წინააღმდეგ ბრძოლის გზაზე მიღწეული პროგრესისა და B ჰეპატიტის დედიდან შვილზე გადაცემის ელიმინაციის ვალიდაციის მიმართულებით ოქროს უმაღლესი დონის მისაღებად ემზადება.
მკურნალობაში ჩართული პაციენტების რაოდენობა, რომელიც 87%-ზე მეტია, დიაგნოსტირებული პაციენტების რაოდენობა ასევე 87%-ზე მეტია, რაც მნიშვნელოვნად ცილდება ჯანმოს მიერ დადგენილ ვალიდაციის კრიტერიუმებს. ასევე ძალიან მაღალი არის B ჰეპატიტის ვაქცინაციის სურათი ქვეყნის მასშტაბით, დასრულ მოსახლეობაში, სამედიცინო პერსონალშიც, იგი ხელმისაწვდომია სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ყველასთვის. უნდა აღინიშნოს, რომ პრაქტიკულად შედეგები მკურნალობაზე აღემატება 98%, ძალიან მაღალია კონტინგენტის გამოკვლევა, ისევე როგორც მათი ჩართულობა. C ჰეპატიტის ელიმინაციის პროგრამის საწყისი ეტაპები დღეს პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილემ გაიხსენა. სოზარ სუბარმა აღნიშნა, რომ წლების წინ სახალხო დამცველის რანგში საპატიმროებში უკიდურესად მძიმე ვითარების მომსწრე გახდა, რის შემდეგაც თენგიზ ცერცვაძის ხელმძღვანელობითა და მაშინდელი პრემიერ-მინისტრის ბიძინა ივანიშვილის განკარგულებით პროგრამა უმოკლეს ვადაში შეიმუშავეს. ბატონი თენგიზ ცერცვაძე იყო იმ სამუშაო ჯგუფის ხელმძღვანელი, რომელიც ამ პროგრამას ხელმძღვანელობდა, პროგრამა შეადგინა და უშუალოდ ხელმძღვანელობდა თითოეული პატიმრის მკურნალობის პროცესს. ბატონი ბიძინა მაშინ იყო საქართველოს პრემიერ-მინისტრი და როცა წარუდგინეთ, რომ ჩვენ ამას ვაკეთებთ ციხეებში, მან თქვა, რომ ერთ კვირას გაძლევთ და პროგრამა დაწერეთ, რომ მთელ საქართველოს უმკურნალოთ. ამან გამოიწვია ის, რომ საქართველოს ორწლიანი ბრძოლის შემდეგ მიაღწია იმას, რომ ჩვენ მივიღეთ C ჰეპატიტის ელიმინაციის უნიკალური პროგრამა. 28 ივლისი ჰეპატიტების მსოფლიო დღე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინიციატივით დაწესდა. მისი მიზანი კი საზოგადოებისთვის დროული დიაგნოსტირების, პრევენციისა და შესაბამისი მკურნალობის მნიშვნელობის შეხსენებაა. ახალი დასაფრენი ბილიკი, გაზრდილი გამტარუნარიანობა და მსოფლიოს ყველაზე დიდი საჰაერო ხომალდების მიღების შესაძლებლობა. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ქვეყნის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური საავიაციო ინფრასტრუქტურული პროექტი დასკვნით ეტაპზეა 240 მილიონი ლარის. ღირებულების პროექტის დასრულების შემდეგ საქართველოს რეგიონული საავიაციო და ლოჯისტიკური ჰაბის პოზიციებს კიდევ უფრო გაამყარებს. ნუცა კორუშინაძე გიამბობთ. მასშტაბური საავიაციო ინფრასტრუქტურული პროექტი დასკვნით ეტაპზეა. ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტში ახალი 3,6 კილომეტრიანი ასაფრენ-დასაფრენი ზოლისა და სააეროდრომო ინფრასტრუქტურის მშენებლობა ფინალურ ფაზაშია. ახალი ბილიკი მიმდინარე წლის შემოდგომაზე გაიხსნება, რის შედეგადაც ქუთაისის აეროპორტი ყველაზე დიდი სამგზავრო და სატვირთო საჰაერო ხომალდების მიღებას შეძლებს. ახალი ასაფრენ-დასაფრენი ბილიკის სიგრძე იქნება 3600 მეტრი, რაც გულისხმობს იმას, რომ ეს იქნება ყველაზე გრძელი ასაფრენ-დასაფრენი ბილიკი ჩვენ ქვეყანაში. შესაბამისად, გვექნება შესაძლებლობა, რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ყველა ზომის სატვირთო თუ სამგზავრო ხომალდს უმასპინძლოთ. ეს რა თქმა უნდა საგრძნობლად გაზრდის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის გამტარუნარიანობას, შევძლებთ რომ მივიღოთ მეტი რეისი. 240 მილიონიანი ლარის ღირებულების პროექტი დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში უპრეცედენტოა. 3,6 კილომეტრიანი ასაფრენ-დასაფრენი ზოლი ქვეყანაში ყველაზე გრძელი იქნება, რაც აეროპორტის გამტარუნარიანობას მნიშვნელოვნად გაზრდის. ინფრასტრუქტურა კი ხელს შეუწყობს როგორც ახალი ავიარეისების დამატებას, ისე სატვირთო გადაზიდების განვითარებას. ასაფრენი ზოლი აღჭურვილი იქნება თანამედროვე სანავიგაციო საშუალებებით, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ქუთაისის აეროპორტმა მიიღოს უფრო დიდი საჰაერო ხომალდები, შორს მაგისტრალური საჰაერო ხომალდები ყოველგვარი შეზღუდვის გარეშე, რაც თავის მხრივ ხელს შეუწყობს ტურისტული ნაკადების ტვირთების მოზიდვას, სატვირთო გადაზიდვების დაწყებას ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან. მიმდინარე სამუშაოები ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტის განვითარების გრძელვადიანი გეგმის ნაწილია. ახალი ინფრასტრუქტურის ამოქმედების შემდეგ აეროპორტი რეგიონში სატრანზიტო და ლოგისტიკურ ფუნქციას კიდევ უფრო გააძლიერებს, რაც ქვეყნის სატრანსპორტო პოტენციალისა და ტურიზმის განვითარებასაც შეუწყობს ხელს. პირველად შეინდება ასაფრენ-დასაფრენი ზოლი, ყველაზე გრძელი ასაფრენ-დასაფრენი ზოლი 3600 მეტრი. საქაერო ნავიგაცია სრულად განაახლებს შუბტექნიკის სისტემას ასაფრენ-დასაფრენ ზოლზე. გარდა ამისა, მოეწყობა ახალი მეტეოსადგურები. პროექტის დასრულების შემდეგ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტი რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე თანამედროვე საავიაციო ინფრასტრუქტურად ჩამოყალიბდება. პარალელურად მგზავრთა მომსახურების გაუმჯობესების მიზნით აეროპორტში უკვე მოეწყო 2 ახალი ბიზნეს ლაუნჯი და ფასტ-ტრეკის სივრცე. ეს კი მგზავრებს უფრო სწრაფ და კომფორტულ მომსახურებას თავაზობს. ზაქარია ფალიაშვილის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო
თეატრის ტურნე ბრიტანეთში საბალეტო დასმა ლონდონის კოლიზეუმში პეტრე ჩაიკოვსკის ბალეტი გედებისება 12-ჯერ წარმოადგინა. პროგრამის ფარგლებში დადგმის ისტორიის შესახებ ფოტოგამოფენაც გაიხსნა. ქართული კულტურისა და ხელოვნების საერთაშორისო პოპულარიზაციის ხელშეწყობა კულტურის სამინისტროს პრიორიტეტია, ამის მით უწყება არაერთ პროექტსა და ღონისძიებას ახორციელებს. დეტალებით ბორინა ონიანი. ლონდონის კოლიზეუმში ქართულ ბალეტს ათასობით მაყურებელი აპლოდისმენტებით შეხვდა. საბალეტო დასმა 2 წლიანი პაუზის შემდეგ ერთ-ერთ პრესტიჟულ სცენაზე გედების ტბა 12-ჯერ წარადგინა. ესეთი დიდი აპლოდისმენტები, რაც ჩვენ ამ სპექტაკლების განმავლობაში მივიღეთ, არის დაუვიწყარი და 22,000-ზე მეტმა მაყურებელმა ნახა ეს სპექტაკლი. დიდ ბრიტანეთში ქართული ბალეტის ტრიუმფი კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით შედგა. პეტრე ჩაიკოვსკის გედების ტბა ლევან ჯაგაევის დირიჟორობით დაიდგა. ჩემთვის დიდი პატივი და ამავდროულად უდიდესი პასუხისგებლობაა, რომ საქართველოს სახელმწიფო ბალეტთან და სამეფო ბალეტის სიმფონიურ ორკესტრთან ერთად წარმოვადგენთ გედების ტბის ახალ დადგმას ლონდონის კოლიზეუმის ისტორიულ სცენაზე. საგასტროლო ტურნეში ქართული საბალეტო დასის წამყვან არტისტებთან ერთად საერთაშორისო ვარსკვლავები მონაწილეობდნენ. გედების ტბა შეასრულა ამერიკის ბალეტის თეატრის პრიმა ბალერინამ ქლოე მისელდინიმ, რომელმაც საქართველოს სახელმწიფო ბალეტთან თანამშრომლობა განსაკუთრებულ გამოცდილებად შეაფასა. მოხარული ვარ, რომ დავბრუნდი ლონდონში, რათა წარმოვადგინო სპექტაკლი საქართველოს სახელმწიფო ბალეტთან ერთად და ვიმუშაო. უძვირფასეს ნინო ანანიაშვილთან. ეს ჩემი მეორე გასტროლია ლონდონის კოლიზეუმში, სადაც გედების ტბას ვასრულებ. საერთაშორისო ტურნეს ფარგლებში კოლიზეუმის თეატრში გაიხსნა გედების ტბის ფოტოგამოფენაც. ისტორიული ფოტოები თბილისის ოპერის თეატრში პეტრე ჩაიკოვსკის ბალეტის სხვადასხვა პერიოდის დადგმებს ასახავდა. გამოფენაში ასევე წარმოდგენილი იყო მსოფლიოს სხვადასხვა თეატრიდან ნინო ანანიაშვილის საეტაპო სპექტაკლების ფოტოები. არაერთხელ მაქვს გედების ტბა ნაცეკვი ამ თეატრში, კოლიზეუმში და სხვადასხვა თეატრებში და არის კიდე აქ ფოტოები, მე და ალექსეი ფაძიეჩევმა ერთად ვიცეკვეთ აქა და ეს ფოტოებიც არის მაყურებლისთვის საინტერესო. დიდი მადლობა ყველას, ვინც გააკეთა ეს გამოფენა. ლონდონის კოლიზეუმში თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის საბალეტო დასი პირველად 2024 წელს წარდგა. ეს ყოფას ტევის საინფორმაციო გამოშვება 7 საათზე, მოხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.